მოგესალმებით, დღეისთვის პირველი გვაქვს appear. Appear არის როცა ჩანს რაღაცა. To appear is to seem. Seem არის ასევე ჩანს, მაგალითად it seems to me, მეჩვენება მე. ანუ ჩანს ჩემთვის ეს რაღაცა, ხო? და it appears to me, ასევე იქნება ეს ჩემთვის ჩანს, ანუ ეს რაღაცა ჩანს ჩემთვის. მაგალითად, she appeared to be sad. ამ შემთხვევაში ის ჩანდა რო იყო სევდიანი. She was crying, რადგან იგი ტიროდა. Base, შემდეგი გვაქვს base, base ნიშნავს საძირკველი, საფუძველი და აქ რახანახლა მაგიდა დგას, შეგვიძლია ვთქვათ როგორც მაგიდის რაღაცა, ხო? ანუ შეგვიძლია ვთქვათ როგორც საყრდენი. The base is the bottom of something. ანუ საყრდენი და საფუძველი ყოფილა bottom of something, ანუ რაღაცის ძირი, ხო? The base of the table has 3 legs. ანუ საყრდენს ამ მაგიდისას ქონია 3 ფეხი. Brain არის twini. Brain is the organ in your head. Twini არის ორგანო შენს headში, ანუ თავში. And lets you think. Lets you არის კარგი გამოთქმა, ანუ უფლებას გაძლევს, ნებას გრთავს, ხო? თუ ეთქვა ადამიანს let me არის ნებამომეცი. Let me ძალიან ხშირად ვიყენებთ ამას, ხო? Let me go, ნებამომეცი წავიდე, ხო? Yes, you must use your brain. მაგალითში გვეუბნება რომ შენ აუცილებლად უნდა მასტი გამოხატავს აუცილებლობას. შენ აუცილებლად უნდა გამოიყენო use your brain, შენი ტვინი რომ solve the problem, გადაჭრა პრობლემაო. კარგი რჩევა. Career, career არის კარიერა. Career is a job, კარიერა არის საქმე that you do, რასაც შენ აკეთებ for a large part of your life. Large part of your life იქნება შენი ცხოვრების ყველაზე დიდი ნაწილი, ხო? Large part. He was in the hospitality business. ეს ადამიანი იყო სტუმართმასპინძლობის ბიზნესში, ხო? For most of his career, თავისი კარიერის მანძილზე უმეტესწილად, most არის ამ შემთხვევაში გამოხატავს როგორც უმეტესწილად თავისი კარიერის მანძილზე ეს ადამიანი იყო hospitality business-ში, ანუ რო ხვდებიან ადამიანებს, მიიღებენ სასტუმროში და აბინავებენ, ეგეთ რაღაცებს აკეთებდა, ხო? Clerk. Clerky არის ადამიანი გამყიდველი მაღაზიაში რო დგას და იღებს ფულს და გიხურდავებს და გაძლევს პროდუქტს, ამას ვეძახით clerks. Clerk is a type of worker. აქ არის ახსნა რომ უბრალოდ ერთ-ერთი ტიპის მომუშავეა, ხო, clerky. Clerks in a store help customers. Clerkები მაღაზიაში ეხმარებიან customers. Customerები არიან მომხმარებლები და clerk added up her bill. გამყიდველმა added up her bill არის შეკრიბა მთლიანად დააჯამა, ხო? შეაჯამა მისი ბილი, ანუ ქვითარი for the groceries. Groceries არის უკვე სურსათი. სურსათი იყიდა ადამიანმა და იმან კიდე შეკრიბა რამდენიმე და გადაეხადა. Effort, კარგი სიტყვაა, effort ნიშნავს ძალისხმევას. აქ არის ახსნა როგორი. Effort is a hard work. ეს არის ძალიან მძიმე საქმე, რასაც აკეთებ, მძიმე მუშაობა, ბევრსაც შრომობ, მოკლედ hard work, ხო? Or an attempt, ან ცდილობა to do something, რომ რაღაც გააკეთო. He always puts a lot of effort. ეს ადამიანი ყოველთვის დიდ ძალისხმევას დებს into his studies, თავის სწავლაში, ხო? Puts a lot of effort, ერთად იქნება დებს დიდ ძალისხმევას. Enter არის შესვლა. To enter a place is to go into it. შეხვიდა სადღაც არის რომ go into it, ასევე არის შეხვიდა. Two guards greeted me. ორმა დაცვის თანამშრომელმა guardებმა greeted me. ორი კაცი მომესალმა მე greeted me, მომესალმა მე. As I entered the front door, როცა მე შევედი front door-ში, ანუ წინა კარში შევედი. Შემდეგი გვაქვს excellent. Excellent არის უკვე წინვალე, მშვენიერი, ჩინებული, excellent. When something is excellent, როცა რაღაცა არის excellent-ი, ანუ ძალიან მაგარი, ჩინებული, it is very good, ეს ძალიან კარგია, ხო? I got an excellent score. ძალიან მაგარი სკორი მივიღე, ანუ ჩინებული ქულა ავიღეო on my school test. ჩემი სკოლის ტესტში. Hero არის გმირი. Hero is a brave person. გმირი არის უკვე brave ადამიანი, ანუ მამაცი ადამიანი who does things to help others. ვინც აკეთებს რაღაცებს რომ დაეხმაროს others, სხვებს. To children, ბავშვებისთვის the man in the blue and red costume, კაცი რომელსაც აცვია blue და red კოსტიუმი, ანუ იქნება ლურჯი და წითელი კოსტიუმი, was a real hero. ხო, ეს იყო ნამდვილი გმირი. Hurry არის სიჩქარე, ამ შემთხვევაში იჩქარე შეგვიძლია უთხრა, ხო? Marta hurries to დაუძახე რაღაცას. To hurry is to do something quickly. Ichkaro ari ragatsa knadzan chkara quickly. Da გამოყენებად ინგლისურში წერია I hurried home. Ძალიან ჩქარა მივიჩქარო ისახში, ხო? I hurried home on my bike. ჩემ ბაიკზე მჯდომი მივიჩქაროდი სახში. Შემდეგი გვაქვს inform. Inform არის ინფორმაციის მიწოდება. To inform someone is to tell them about something. მიეწოდა ვიღაცას ინფორმაცია, someone's არის რომ უთხრა მას ამის შესახებ. I called and informed her about my idea. მე დაურეკე და მივაწოდე ინფორმაცია მას ჩემი იდეის შესახებ. Later არის მოგვიანებით. Later means after the present. მოგვიანებით ნიშნავს I am present-ის მერე. Present არის აწმყოს მერე, ხო? ანუ ახლა რაც ხდება ამის მერე, ხო? Expected or usual time. Expected არის მოსალოდნელი ან ჩვეულებრივი დრო, ხო? I mag drops გამოხატავს მოგვიანებით later. She missed the train. Ანუ მან გამოტოვა, გააცდინა, გამაზა, ხო? გამაზა მატარებელი ხო. So she will arrive a little later. და მოვა ცოტა მოგვიანებით. Than expected. Ვიდრე ეს არის მოსალოდნელი. ცოტა დააგვიანდება მოკლედ, ხო? Okay, შემდეგი გვაქვს leave. Leave არის მიტოვება და წასვლა. ამ შემთხვევაში არის წასვლა. To leave means to go away. წახვიდე არის რომ წახვიდე ასევე go away, წახვიდე from someone. ვინმესგან ან რამესგან. He packed his bag. Man chalaga packed his bag. თავის ჩანთა and was ready to leave for home. და მზად იყო რომ წასულიყო სახლში. ახლა აქ რაღაც უცნაური რაღაც ხდება. მაგალითად I will leave for America tomorrow. მე წავალ ამერიკაში ხვალ. ასე იტყვის ადამიანის სწორი ინგლისურით. ეხლა რა ხდება? ან ჩვენ ხო გვაქვს რომ წავალ, უბრალოდ I will go ესე იცის ყველამ, ხო? მაგრამ უცხოელები ესე არ ამბობენ. ანუ როგორი იდეა დოს ნახეთ, აი მაგალითად საქართველოში ვცხოვრობ და მივდივარ ამერიკაში, უნდა თქვა ეს რაღაცა I will leave for America tomorrow. Anu akaurobas davtovebs ambobs utsqveli kho akaurobas davtoveb ragats sva kveqnistvis sitqvas sitqvit egre gamodis kho anu es aris tsqori gamotkma khvaltu midixar amerikashi უნდა თქვა I will leave for America tomorrow kho შემდეგი გვაქვს locate. Locate არის მიგნება უკვე რაღაცის. To locate something is to find it. Მიაგნო რაღაცას არის რომ find it იპოვნო იგი. I couldn't locate my keys in the house. Ვერ ვაგნებდი ჩემს გასაღებს სახლში. Nurse არის ექთანი. Nurse is a person who helps sick people in the hospital. ექთანი არის ადამიანი, ვინც ეხმარება ავადმყოფ ადამიანებს sick. ავადმყოფ ადამიანებს ჰოსპიტალში, ანუ საავადმყოფოში. Nurse helped me get better. Nurse დამეხმარა, ანუ ექთანი დამეხმარა, რომ კარგად გამხდარიყავი. Operation არის ოპერაცია. An operation is when a doctor replaces or removes something in the body. Operation არის როცა დოქტორი ექიმი ან ანაცვლებს replace უკეთებს ან იღებს ვაფშე გაშორებს, ხო? Something in the body, სხეულში რაღაცას. The operation on my arm was a success. ჩემი არმის ოპერაცია, ანუ ჩემი მკლავის რაღაცა დაემართა მკლავზე, წარმატება იყო, ან წარმატებით დაგვირგვინდა, success-ი იყო, ხო? Pain არის უკვე ტკივილი. Pain is the feeling that you have when you are hurt. Pain ყოფილა ესეთი შეგრძნება feeling-ი, ხო, როცა ეს ანუ pain-ს მაშინ გრძნობ, როცა შენ ხარ hurt-ი. Hurt-ი ასევე არის ნატკენი, ხო, ნაწყენი ან ნატკენი. ამ შემთხვევაში ნატკენი რო გაქ რაღაც. His head was full of pain. მისი თავი იყო ტკივილით სავსე, ხო, full of pain. Refuse არის უარის თქმა რაღაცაზე. To refuse something is to say no to it. Უარი უთხრა ვიღაცას არის რომ no უთხრა ამ რაღაცაზე, ხო? მაგალითად dog refused to play with the cat. ძაღლმა უარი თქვა ეთამაშა კატასთან. შემდეგი გვაქვს though. Though თალკე ესეთი სიტყვა თითქოს არ არის, აი ეს არის უფრო ახეთ ესეთი ელემენტი, ენის ელემენტი, ვამბობთ როცა თუმცას თქმა გინდა. გამოთქმის როგორც though. Though is used when the second idea makes the first seem surprising. Როგორი ახსნა, ხო? თუმცას გამოიყენებ მაშინ, როცა second idea, ეს მეორე რაღაცა, რაზეც ლაპარაკობ, მეორე იდეა. Ხდის პირველს makes the first. რო გამოჩნდეს გასაოცარი, მაგალითად. Though, ან გასაკვირი, though he was overweight, თუმცა ის იყო overweight, ან ჭარბწონიანი, he liked to be active. ან მას მოწონდა ყოფილიყო აქტიური, ხო? ანუ მიუხედავად იმისა და თუმცა გამოიყენება though-ი, ხო? მიუხედავად იმისა, უფრო even though მთლიანად, მაგრამ იდეა ერთია. და ბოლო დღეისთვის გვაქვს various, various არის მრავალი, რაღაც მრავალი. If something is various, there are many types of it, რაღაც არის various, ან მრავალი, ესე იგი გვაქვს ბევრი ტიპი მაგ რაღაცისა. She owned shoes of various styles. ეს ადამიანის ქალი ფლობდა shoes-ებს, ანუ ფეხსაცმელებს მრავალი სტილისას, ხო? Various styles.